ჩვენ შევხვდით უსინათლოთა კავშირის წარმომადგენლებს, ესეთ ჯგუფს შევხვდით მათსაც, ძალიან სიმპათიური, ძალიან კარგი ხალხი. აქ ლექსებიც თქვენს მათ გამახსენდეს პირადად ჩემი რაღაც ნაწარმოები, რომელიც ძალიან დიდი ხნის წინათ მქონდა დაწერილი და ჩემთვის მოულოდნელიც იყო ეს, იმიტომ რომ უსინათლო კავშირის კულტურის ცენტრს ჩვენ ყოველნაირად შევეცადეთ, რომ დავხმარებოდით გარდა ამისა და მათ აქვთ შესანიშნავი თეატრი თავიანთი. მე ერთხელ დიდი ხნის წინათ ნახე ერთ-ერთი სპექტაკლი შესანიშნავი შესრულებით და ახლა როგორც მითხრეს, უკვე მუშაობენ დგამენ ახალ სპექტაკლს, რომელიც დაახლოებით თვე ნახევარში იქნება, რომლის პრემიერაც და აუცილებლად მინდა ვნახო. მათ ყავთ ძალიან კარგი ანსამბლები და გამოსცემენ წიგნებსაც ბრაილის შრიფტით და შესანიშნავი წიგნები გამოსცეს. ჩვენ მოვილაპარაკეთ იმაზე, რომ ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ მათთან თანამშრომლობას. ეს მომავალ წელს კიდე უფრო მეტი რაღაც გეგმებიცა გვაქვს ჩვენ, რომ ხარში ამოუდგეთ, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, უკვე რამდენიმე საშტატო ერთეული ჩვენი შემწეობით, დაახლოებით 50-მდე საშტატო ერთეული მათ აქვთ უკვე სრულფასოვანი ფაქტობრივად და ძალიან ისეთი კონსტრუქციული საუბარი ჰქონდა. საოცრად ლამაზი, საოცრად თბილი ურთიერთობები შეინიშნება. კაცმა რომ თქვას, არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ კულტურის სამინისტროს ხელმძღვანელობს მწერალი, რომელმაც ყველაზე უკეთ უწყის ადამიანური განცდების ფასი, ადამიანობის ფასი. ძალიან თბილი, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ტევადი შეხვედრა იყო და მინისტრი დაკვირდა მხარდაჭერას, ისედაც მხარს გვიჭერდა, ისედაც დაფინანსდა ძალიან დიდ მნიშვნელოვანი პროექტი უსინათლოთა კავშირისთვის, იმიტომ რომ უსინათლოთა კავშირის კულტურის ცენტრი დახურვის წინაშე იდგა, რადგან კავშირს არ გააჩნია ახლაც, ფინანსური კრიზისი აქვს კავშირს და ვეღარ აფინანსებდა კულტურის ცენტრს. თუმცა ხელოვნების მნიშვნელობა უსინათლოთა კავშირის ყოველ წევრს მშვენივრად მოეხსენებოდა ხელმძღვანელობას განსაკუთრებით. ვისაუბრეთ იმ მნიშვნელოვან დახმარებაზე, რომელიც კულტურის სამინისტრომ გაგვიწია. კერძოდ დაფინანსდა საქართველოს კავშირის კულტურის ცენტრი, რომელიც ფაქტურად დახურვის პირას იყო მისული. ამ ხარდაჭერამ არა მატერიალური კუთხით, არა მარტო, არამედ მნიშვნელოვანი იყო მორალური კუთხით.